გუშინ, აუქციონზე პარტიებისთვის შეწირული თანხების გამო დაჯარიმებულ 9 ადამიანს ქონება გაუყიდეს. ისინი აცხადებენ, რომ სასამართლომ მათ თანხის წარმომავლობის დასაბუთების საშუალება არ მისცა. აუქციონზე გატანილი ქონებით ღიად მხოლოდ ერთი მსურველი იყო დაინტერესებული. ჭაბუა, ამირეჯიბის, ღიად, წერილის შემდეგ ბიზნესმენმა ვანოჩხარტიშვილმა განაცხადა, რომ დაჯარიმებულების ქონების შეძენას და მათთვის უკან დაბრუნებას აპირებდა. თუმცა მყიდველის ვინაობა მხოლოდ 10 დღიანი პროცედურის გავლის შემდეგ შეიძლება გამჟღავნდეს. ამ ადამიანებმა აჩვენეს წარმომავლობა იმ თანხების, რაში ზედავებოდნენ, ბევრად უფრო მეტი, დაახლოებით 10-ჯერ, 20-ჯერ აღემატებოდა ამ ადამიანთა ცოტკაც შემოსავლები, ან თუნდაც ესეთი დაგროვილი თანხები, რაც მათ წლის განმავლობაში თუ ბოლო რამოდენიმე წლის განმავლობაში ჰქონდათ და აქედან გამომდინარე მიზერული რაღაც მეათედები, მეოცედი თანხები ჰქონდათ გადახდილი შემოსავლიდან. თუმცა სასამართლომ მაინც მიიღო გადაწყვეტილება სრულიად უკანონო.